მოგესალმებით, ძირფასო მეგობრებო. ტერას კუთხეების ჩემი გვერდი, პირადი კონსულტაციები არის ფასიანი და ნახოთ ბუმერანგი. ისთვის არის გაშლა. ძლიერი ადამიანი, რომელთანაც რაღაც ბუნებრივი სიძლიერია, ეს არ არის მაგიურად დაცულს არ გულისხმობ, მე არ გულისხმობ დედიკოს, მამიკოს სიძლიერეს, არ გულისხმობ რაღაცა ვინმეს გავლენის სიძლიერეს, არა, ეს არის ბუნებრივად დაცული ადამიანი, ბუნებრივად, ხო? აი სამყაროდან, ძალებიდან, შეიძლება საგვარეულო ხაზიდან არ აქვს მნიშვნელობა, ადამიანის ბუნებრივად არის ძლიერი. აი, როგორც დავუშვათ, ბუნებრივად არის ნიჭიერი ადამიანი, ესეთი ადამიანზე მაქვს საუბარი. კარგით. ეს არის წინა სიტყვაობა, თუ თქვენ ამ კატეგორიას განეკუთვნებით, მაშინ ნახოთ ან ვინც ჩაიფიქრეთ ამ კატეგორიას განეკუთვნება, მისთვის არის ეს გაშლა. ნახოთ, რა ბუმერანგი უბრუნდება თქვენს, ესე იგი, მტერს. თითქოს აქ დასრულდა მისი წარმატება. ეს არის წარმატება ამ შემთხვევაში. რაც ნიშნავს, აი დავუშვათ, თუ კი ქონდა არ აქვს მნიშვნელობა, რა მხრივ შეიძლება პირადში იყოს ძალიან გამართლებული, შეიძლება რაღაც საკითხებში არ აქვს მნიშვნელობა რა. აი, თითქოს შესაძლებელია ნახეთ ადამიანი მანდა მაინც წარმატებული, მოდი ისიც ვთქვათ, რომ კარგი ოჯახი, შვილები ყავს სიტყვაზე, ხო? ესეც წარმატება არის გარკვეულწილად ქალბატონისთვის არის თუ მამაკაცისთვის, ხო? შეიძლება დიასახლისია ქალბატონი ახლა და არ არის დაუშვათ ამ საზოგადოებაში, ესე რომ ვთქვათ და სამსახურში და ასე შემდეგ, ხო? მისთვის წარმატება უკვე ოჯახი არის წარმატებული. შესაძლებელია ეს მისი წყვილში ცხოვრება, აი ეს წარმატებული ოჯახი რატომღაც დასასრულისკენ მიდის და მე უფრო მიფიქსირდება აი ბიზნესი და კარიერა კი არა. უფრო მისი რატომღაც ოჯახის, თუ ეს არ არის მანდამაინც ესე შემდგარი, დავუშვათ შეიძლება მამაკაცი იყოს, ხო, მაგრამ მაინც ოჯახზე არის ძირითადად აქცენტი. თითქოს სრულდება მისი ოჯახის წარმატება, ოჯახური. ხო, აი ესეთნაირად და ადამიანი ფაქტიურად ხდება სრულიად ჩაკეტილი გამოვალ მდგომარეობაში. იცით რა არის? აქ არის პირდაპირ მინიშნება აი ესეთი რაღაცა, რომ მოდი სამართალმა პური ჭამა. თითქოს ესეთი ფრაზები წამოვიდა, ხო? იმიტომ რომ არ არის გამორიცხული ამ ადამიანს თქვენზე გარკვეული დაზიანება ჰქონდა გაკეთებული, შეიძლება თქვენი ფიგურა შექმნა რაღაც, ხო, არის ესეთი ფიგურებს ქმნიან, შეიძლება სურათი დააზიანა თქვენი. ამ შემთხვევაში აი ზუსტად პირიქით უბრუნდება მას ეს ყველაფერი უკან, რაც თქვენ მოკლედ ესე ვთქვათ გისურვათ. სრული შეჩერება. სხვათა შორის ბუმერანგი ის იქნება, რომ სრული გაჩერება, რაც ძალიან მისთვის იქნება შოკის მომგვრელი იმ მხრივ, რომ აი როგორ არის, იცი, ვერ ერკვევა საიდან მოდის ეს პრობლემები. მიდის მასთან ეს პრობლემები. ხომ არის რომ აი რაღაც იცი, შეიძლება რატო ვერ
ცნობიერებს ამას არ ელოდება, ხო, არ ელოდება სრული ნგრევა არის აქ კი. სრული ნგრევა. აქ გამოდის, რომ შეიძლება დაიმშვიდობოს მის საყვარელი ქმარ უკას, ასე ვთქვათ, სიყვარულს, ხო? ან პირადში თუ არის და ქმარი არ ყავს, ან რაღაც ისეთი ამბები მოხდება მის ოჯახში, რომ დაშორება, ნგრევა, დაშორება. და ამას ვეღარა ცნობიერებს, ესე რომ ვთქვათ, ბოლომდე. მეცით რა მაინტერესებს, ეს ადამიანი თქვენ ოჯახთან ახლოს არის? ეს ადამიანი თქვენს ოჯახთან ახლოს კი არ არის. მოიცადეთ. ეს ადამიანი ოჯახთან ახლოს არის. ეს ადამიანი თვალს გადევნებთ. თქვენი ბედი მთლიანად ჩაკეტა ამ ადამიანმა. თვალს გასად გადევნებთ თვალს. სოციალური ქსელი ეს გასაგებია, მაგრამ რატომღაც მანახე კიდე. სოციალური ქსელიდან გადევნებთ თქვენ ეს თვალს და აი გარეთ რომ გადიხართ. ანუ შიგნით სახლში ეს თქვენ ვერ გხედავთ როგორი ხართ. ან თქვენი შიგნით ნახეს შიდა სივრცე ამან არ იცის თქვენი ამჟერად. მე მივხვდით როგორ გეუბნებით? შიდა სივრცე ამან არ იცის. ეს თქვენ გარედან გხედავთ ჩემო კარგებო, ეს ადამიანი. კი ბატონო, სოციალური ქსელი ერთია, მაგრამ ეს გარეთაც გხედავთ, ანუ რომ მოძრაობ შეიძლება ქუჩაში, ან გახვედით სახლიდან, მერე შიდა სივრცე ამან თქვენი არ იცის. გამორიცხული. ახლა იმედია სოციალურ ქსელში თქვენ შიდა სივრცეს არ აზიარებთ, ხო? მანახე. ესეთი ადამიანი არის ეს. რა საინტერესოა. და ეტყობა ამ ყველაფერს ნახე, თითქოს აქ დასრულდა მისი ეს ფარფაში ბედნიერება და ეს ყველაფერი უბრუნდება უკან. თუმცა მე უკვე ცდილობს რაღაც ეკლესიას აფარებს თავს. არ არის გამორიცხული, რომ ხშირად დაწონწოლეთ ეს ეკლესიაშიც კი ბატონო. უკაცრავად, მაგრამ ამედი რა ვთქვა ახლა ესეთ ადამიანზე და ეს არის ერთგვარი ნიღაბი ამ შემთხვევაში. კი, ნახეთ, არ არის გამორიცხული ეს თავი რომ დაიძრუნოს ამ ყველაფრიდან შეიძლება ქველმოქმედება ახასიათებდეს ან რაღაცა გაცემა, ისეთ რაღაცებს აკეთებს, მაგრამ მანახე გამოგივეს ყველაფერი. არა, მაინც არ გამოვა. არ გამოვა, იმიტომ რომ აქ ექნება დანაკარგები. კარგი, რატომ არ გამოსდის ეს საინტერესოა? რატომ არ გამოსდის და დასრულდა მისი ოცნებების დრო, მოდი ასე ვთქვათ, მისი სურვილების ასრულების დრო. აი ეს არის. კარმა წამოეწია ფეხებში, ან რა ვიცი, რაღაც გაიჩარიჩა ესეთი საკუთარ თავზე, რომ არის ხო ხანდახან, ნახეთ, რაც არ უნდა გააკეთო თავდაყირად ადგე, როცა დანაშაული გაქვს უკვე ვეღარ ახორციელებ, ვეღარ იმაშვები ამას გამოასწორებ რა, ესე ვთქვათ. აქ ფაქტიურად ადამიანი თქვენი კონკურენტი, ეს კონკურენტიც არის.
ნახეთ, რადგან საჯაროა ეხლა გაშლა, მოდი ასე ვთქვათ, ეს სამსახურში შეიძლება იყოს კონკურენტი. ან უბრალოდ როგორც ქალს ნახეთ, ესეთი რაღაცას ხედავს თქვენში, რომ აი უნდა რომ გაჯობოთ. იმიტომ კონკურენციაც დამიფიქსირდა მე აქ. მაგრამ ვერ გართმევთ, იცი, აწიგ ხარ გართმევთ თითქოს და ამის გამო ძალიან დაადარდიანებული, დანაყლიანებული არის. და რა ვერა გიგვიმდება უკან გვიხარი ახლა კიდე სიგიჟე, სრული სიგიჟე. მაგია ეს ყველაფერს მიმართავს, გზაზეც მიდის ეს მიდის ნახეთ გზაზე, ოღონდ ეს გზა არის შორი გზა. ესე იგი, რა გამოდის, რომ ეს შეიძლება საქართველოს ფარგლები დატოვოს, თუ საქართველოშია თუ არა და სადაც არის და ამ მაგიის გამო, თუ რაღაც ამ ჯადოს რაღაცის გამო, მიხვდებით ხო, შელოცვების გამო, მიდის სხვა ქალაქში, რომ ეს ყველაფერი გააკეთოს. ეხლა რა ხდება? აქ ეს მიდის სიგიჟემდე მისი თავის დანახვა რომ არა ძალიან ცუდად არის აქ და ნახეთ როგორ არის აი ეს პირადი რომ დავუშვათ შემოიბრუნოს, იმიტომ რომ ძალიან დიდ დანაკარგებში არის, ძალიან გაზარმაცებული მოკლედ და უმოქმედო ვარიანტში, ამიტომ ეს ტოვებს ამ ყველაფერს. მანახე რა უკმდება კიდე მე რანგად ნახეთ, კი ბატონო, აქ არის ის მომენტი, ეთყობა ეს რაც არის, შემოიბრუნებს ცოტა ხნით კი ხელს ამ რაღაცებით. წმენდას გააკეთებს სიტყვაზე თუ გამოლოცვას გააკეთებს, რაღაცას აკეთებს, იბრუნებს თითქოს ხელს, მაგრამ ესაა დროებითი. მე ისევ მომენტალურად, იმიტომ რომ აქ შეცდომა გამოდის, ან რაღაც არაპროფესიონალურ დონეზე, ან უბრალოდ ეს არის დროებითი მომენტალური ილუზია არ არის ნამდვილად, მომენტალური წარმატება ექნება, მაგრამ ძალიან ცოტა ხნით, იმიტომ რომ მე გამოდის აქ, რომ სრულად ისევ კარგავს ყველაფერს. ანუ ვერ იბრუნებს საბოლოო ჯამში. ასე გამოვიდა. და მე უკვე არ არის გამორიცხული აქ ვინმე დაეღუპოს, ან დანაკარგებში წავიდეს, ან საერთოდ აი სამკვდრო სასიცოცხლო დაშორება, ესეთიც ხომ არის, ისეთი რაღაც მოხდება მომენტალურად. შეტყობინებას ღებულობს, შეიძლება ეს იყოს გარდაიცვალა გზაზეა, და ესეც შეიძლება იყოს რაღაციდან ღებულობს შეტყობინებას, რომელიც იქნება კი ბატონო, ან სიკვდილთან ასოცირებული კი. ამ გარდაცვალება, ეს აი ზუსტად დალაგდა. ნახეთ, ეს გებულობს, მიდის შეტყობინება, ეს არის ადამიანი პირდაპირ მიდის და ეუბნება. ან რა ვიცი, დღეს უკვე აღარ არის მასეთ რაღაც ახლა, მანამდე იცოდნენ ესენი წერილობითი შეტყობინება, ხო, გარდაიცვალა თუ რაღაცა ესეთი მიდის მასთან. ახლა შეიძლება მოკლედ და გებულობს, რომ აი რაღაც დასრულდა, არ არის გამორიცხული, რომ მიწეროს ამ ადამიანმა მაშინ, ხო, ესეც შეიძლება. აი დასრულდა ყველაფერი, ან გარდაიცვალა, ნახეთ, სხვა არ არის კონკრეტული გაშლა ახლა, რომ მას ისედაც მე კონკრეტულ გაშლებშიც გარდაცვალებას ვარიდებ ადამიანს თავს კი არა, სასიკვდილო ჯადურვა გაკეთებული, მას არ ვეუბნები და მორიდებულად ვეუბნები, ხო? ახლა სანამ ჯადო მიმოქმედა, მანამდე შენ თუ გავხედე ახლა ტაროლოგმა გული ადამიანს მანამდე მოკვდა, სანამ იმას ძალაში შევიდა და არ შეიძლება. თუ მისმენთ აქ კოლეგები და ხართ კი დამწყები რაღაცე მიათხლიშავთ ადამიანს წვერში პირდაპირ რაღაცებს, არ შეიძლება ესე რაღაცის თქმა, ხო? შეგიძლია უთხრა, მაგრამ ცოტა სხვა ფორმით, სხვა სიტყვებით. აი ესეთი რაღაც არის აქ.
მოკლედ მაგრამ ახლა საჯაროა გაშლა და აქ არ არის პრობლემა ხო ეს სიკვდილი იქნება თუ რაც იქნება ასეც გებულობს რაც ეს ადამიანი შემდეგ მიდის შიშებში შემდეგ ძალიან დიდ შიშებში მიდის ძალიან დიდ დანაკარგებში და აი თავის დაღწევას რო ვერ შეძლებს პრობლემებიდან და ჩათვალეთ რომ აი ესე დაჯდება თავისთვის და ესე ცუდად და გაქცევაც უნდა პრობლემებიდან სრული სიგიჟე ემართება ამას აი მაშინ მიხვდება რომ თურმე ძალიან დიდ დანაკარგებში ნახეთ რა ილუზიებში ესე ეს ჯერ კიდევ არ ყრის ფართხალებს როგორც ჩამოვყევი ეხლა ყველა არ მახსოვს ნამდვილად იმიტომ ენერგიებით წავიკითხე მაგრამ შეგიძლიათ მოისმინოთ ხო რა ვილაპარაკე თქვენს თუ არ გახსოვთ აი ეს მომენტი არის ასე მოკლედ ყოველ შემთხვევაში იბრძოლებს ეს ადამიანი მაგრამ საბოლოო ჯამში მიხვდება რომ ძალიან დიდ დანაკარგებში მინუსებში დაფიქსირდა და აი როგორ აიცი თავს ვიტყუებდი მე ამ ხნის განმავლობაში ბუზით ვერ აუფონი ამ ადამიანს მე მაინტერესებს კიდე საბოლოო კაი ერთი არკანი ამოვიღოთ ყველაფერზე ვარს ამბობს ეს ადამიანი ძალიან გადაღლილი ცოცხალ მკვდარი რჩება ბოლოს რა ვიცი საერთოდ ცოცხალი თუ რჩება ასე დარჩენას მაგრამ ცოცხალი მკვდარი რჩება ყველაფერზე ვარს ამბობს ყველაფრის უარყოფამდე მიდის ღმერთის უარყოფამდეც მიდის და ეზოთერიკის უარყოფამდეც მიდის ეს ადამიანი კი ბატონო იმიტომ რომ ეს ყველაფერი ყოფილა ილუზია თითო ამას ნახეთ როგორ არის არა ჯანსაღი ცხოვრებას იწყებს ის გადაჭარბებული კვებას ასმელი ან რაღაც ესეთ ცხოვრებას იწყებს მოწევა კი ბატონო შეიძლება სექსუალურ ცხოვრებაც გადაჭარბებული აი როგორ არის იცით აი ბომში მივადარო ხო მამაკაცი თუ ახო მაგრამ ქალისთვის ცოტა ცუდი ნათქვამია ხო მაგრამ ძალიან აი ესეთ პოზიციაზე დამიფიქსირდა საბოლოო ჯამში ფსიქოლოგიური აშლილობა აი ეს არის მისი ხვედრი თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან გაუჭირდება ამ ადამიანს მეტი არკანის ამოღება არის მინდა ახლა აქტივი ამოვიღო რამე ხო დაიწყებ თავისებურად რაღაცების მე თქვენ წარმოიდგინეთ დახატვა საუბარს ასია ისე რაღაცა თავის ну მოკლედ ეს მდგომარეობა მე მაინტერესებს თქვენ როგორ იქნებით სანაცვლოდ ამის სანაცვლოდ თქვენ როგორ იქნებით და ძალიან კარგად სათუ მივხვდით ხო ეგრევე რომ გამეცინეთ ძალიან დიდი სიძლიერე მომდის თქვენთან და აქ იზრდება თქვენი კომუნიკაცია შეიძლება თანამშრომლობა მეგობრობა საზოგადოებრივი მდგომარეობა თუ ეს ყველაფერი შეჩერებული იყო ბრუნდება ნახეთ ყურადღების ცენტრშიც ხდებით ესე რომ რაღაცა ვიცი შეიძლება კარგი გაგებით კარგი ვარიანტით თქვენზე რომ ისაუბრონ აი ეს არის ჩემო კარგებო აქ კი თქვენ ძალიან ძლიერდებით ამ შემთხვევაში კომუნიკაცია ახალი სამეგობრო ახალი წრე ახალი სამსახური საზოგადოება წინსვლა აი ესეთი რაღაცები დაფიქსირდა ნუ ახლა დაფიქსირდა და რა ვქნა კიდე როგორ იქნებით არცგან ჩარკანები ხელში ხო კარგად იქნებით ოღონდ მართლა არ ვიმაშვები ამეს არ ვიგონებ აქ თქვენ სიძლიერეს დამტკიცებთ თქვენ ძალიან კარგი მე მომეწონა ეს გაშლა მაგალითად ნუ ეხლა ნუ დაიწყებთ ესე რაღაცების ესე ეკუთვნის სამყარო დასჭის მოდი ასე ვთქვათ სამყარო არა მისი ნამოქმედარი დასჭის ყველას იმიტომ რომ ესე დაუბრუნდება ის ეს იცით რა ასეთ მოხალხმა თავის დაცვაც იცით მაგრამ ხანდახან არსებობს ლიმიტი ხო დავუშვათ დააშავე ერთხელ დააშავე ორჯერ ადამიანს სამჯერ რაღაცა დავუშვათ მე არის რომ ადამიანი შედის აზარტში გაუტკბება და ეს ექცევა რაღაც ჩვევად ამ შემთხვევაში უკვე კი მე ხდება ისეთნაირად რომ ჯერ ყველა ცდილობს რომ საკუთარ თავი გადაერჩინოს ხო რაღაცა მე უკვე გიბრუნდება უკან მაგრამ თუ თქვენ არაფერს არ აკეთებთ არც წმენდას არ აკეთებთ არც ნახეთ
რა ვიცი, რამეს არ მიმართავთ. ტყუილად არავის ისი არავის არაფერი არ დაუბრუნდება, ჩემო კარგებო, ეგ არის ზღაპარი. ესე რავი, დაუბრუნდება ხო, რა ვიცი, იმ ქვეყნად, ან მეორედ რომ მოვა და მოვა თუ არა, როდის მოვა, თქვენ მაგას მაინც ვერ გაიგეთ, რაღაცა მისი კარმული ვალი იქნება გამოსასწორებელი. დაუბრუნდება. ხა მოკლედ გისურვებთ წარმატებებს და გემშვიდობებით დროებით.